vesaire energo auditiş laboratoriya. Sen bu vizyonu ay ახალი გადაღებული ნებისმიერ პარასიტში გამოვაქვს. ეს რა ჩვენ დაცული დანაგარგების გაზრობა გვაქვს ყველანაირი ხელსაწყო ვითარ შეიძლება აწარმოოთ ინდივიდუალური and the standing and technical level in fact the idea is that here students and the project is that this energetic საერთაშორისო კორპორაციამ დამიმუდამლე ფინანსა საინჟინერო ფაკულტეტზე წავიდა ორჯერ უფრო მეტი სტუდენტი, ვიდრე როდესმე ჩვენ ისტორიაში ხდებოდა. ეს არის პირდაპირი შედეგი იმ სწორი პოლიტიკის, რომელიც ახორციელებს სახელმწიფო ამ სფეროში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახლა ყველა ინჟინერს აქვს შესაძლებლობა, რომ პრაქტიკაზე გამოიყენოს ის ცოდნა, რომელსაც იღებს ტექნიკურ უნივერსიტეტში. პრაქტიკული ლაბორატორიები არის უმნიშვნელოვანესი და ჩვენ დახმარებით, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ხერცის დახმარებით, ესეთი ლაბორატორიები შეიქმნა ენერგეტიკაში დღეს. და ენერგეტიკა არის ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი და ენერგეტიკის სწავლება, ანუ ის ინჟინერები, რომლებიც იმუშაობენ ენერგეტიკაში, პირდაპირ ნიშნავს ამ ხალხის დასაქმებას. ეს ლაბორატორია არის შექმნილი ენერგეტიკის საერთაშორისო კორპორაციის, USAID-ის და ჰერცის დახმარებით. ჰერცმა გადმოგცა ეს თანადგარები, რასაც თქვენ ახლა ხედავთ. შესახედავად არის მარტივი და არის ურთულესი ტექნოლოგიები გამოყენებული. საშუალებას გვაძლევს ამგვარი ლაბორატორიები, რომ დავზოგოთ ელექტროენერგიის ხარჯვა დაახლოებით 35%, ეს არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. საერთოდ მსოფლიოში ეს პრობლემა არის ძალიან აქტუალური, ენერგოეფექტური ტექნოლოგიების დანერგვა. მე შემიძლია გითხრათ, რომ ის ასაც თქვენ ახლა უყურებთ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში, ამგვარი ლაბორატორია ჯერჯერობით ევროპაშიც არ არის.